მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში ჩვენ მარტივი და გასაგები ენით ვისაუბრებთ თუ რა არის კრეატინი, რისთვის არის ის საჭირო, როგორ მივიღოთ სწორად და როგორ მივიღოთ მაქსიმალური კუნთების და ძალისმიერი მაჩვენებლების ზრდა მისი გამოყენების დროს. სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავალ, გთხოვთ აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. ეს კი მე დამეხმარება, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს ეს ვიდეო. ეხლა კი მოდით დავიწყოთ. დავიწყოთ იმით, თუ რა არის კრეატინი საერთოდ. მარტივად რომ თქვათ, კრეატინი ეს არის ენერგიის წყარო ჩვენი კუნთებისათვის. და რომ გავერკვიოთ, რატომ არის საჭირო კრეატინის გამოყენება როგორც თანამატის, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ენერგიის წყარო, როგორებიცაა ნახშირწყლები, ცილები და ცხიმები, ქიმიური რეაქციების შემდეგ გარდაიქმნებიან მოლეკულებად, რომელთა შემოკლებული დასახელება არის ATP, რომელსაც ჩვენი ორგანიზმი იყენებს როგორც ენერგიის წყარო. კრეატინი გვაძლევს საშუალებას გავაკეთოთ უფრო მეტი გამეორება მიცვლების დროს და გვიზრდის ძალას, იმიტომ რომ აჩქარებს ATP-ის სინთეზს და ენერგიის გამოყოფას ჩვენს ორგანიზმში. ამის წყალობით კი იზრდება ჩვენი შრომის უნარიანობა და კუნთების ზრდა ხდება უფრო სწრაფად. როცა ჩვენ ვარჯიშობთ წონებით, ჩვენი ორგანიზმი ხარჯავს დიდი რაოდენობით ენერგიას მოკლე დროის მონაკვეთში. და როდესაც ჩვენი კუნთები დატვირთვის ქვეშ იმყოფებიან, მათ ჭირდებათ 100-ჯერ მეტი ATP-ის რაოდენობა, ვიდრე ჩვეულებრივი. იმისათვის, რომ უფრო გავერკვიოთ, თუ როგორ მუშაობს კრეატინი, წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც ვაკეთებთ წოლჟიმს. ATP გვეყოფა მხოლოდ ერთ გამეორებაზე და მორჩა. ამ დროს, რა თქმა უნდა, გვიჩნდება კითხვა, თუ როგორ ვაკეთებთ მეორე, მესამე და მეოთხე გამეორებას, რაც, რა თქმა უნდა, ლოგიკურია. მარტივად, რომ თქვათ, ჩვენს ორგანიზმში ამ დროს მიმდინარეობს პროცესები, რომლებიც ენერგიის აღდგენას ცდილობენ. ამას ეწოდება იერისინთეზი. იმისათვის, რომ ეს იყოს შესაძლებელი, საჭიროა კრეატინ ფოსფატი. აქ კი შეგვიძლია დავსვათ კითხვა, თუ როგორ ვიღდგენდით ჩვენს ენერგიას, თუ მანამდე არასდროს არ მიგვიღია კრეატინი და ჩვეულებრივად ვარჯიშობდით. კრეატინი შეუძლია დამოუკიდებლად სინთეზირდეს ჩვენს ორგანიზმში ამინომჟავებისგან, რომლებიც ჩვეულებრივად ცილის შემადგენლობაში შედიან. ანუ ჩვენ უკვე ვავსებთ კრეატინის მარაგს ორგანიზმში, როდესაც მივირთვათ მაგალითად ხორცეულს, თევზეულს და ასე შემდეგ. მაგრამ იმისთვის, რომ კრეატინი მივიღოთ ჩაის კოვზის მოცულობით, საჭიროა შევჭამოთ 1 კილოგრამი საქონლის ხორცი, რომლის მირთმევაც, რა თქმა უნდა, რთული იქნება ყოველდღიურ რეჟიმში. ასევე მისი ათვისება ვერ მოხერხდება ბოლომდე, კარგად, ამიტომ, რა თქმა უნდა, ლოგიკურია დანამატის მიღება. მოკლედ რომ თქვათ, კრეატინს აქვს ბევრი ნაირსახეობა, მაგრამ ყველაზე შემოწმებული და შესწავლილი მათ შორის არის კრეატინი მონოჰიდრატი. ზუსტად ამის გამოყენებას გირჩევთ. მეგობრებო, მინდა ძალიან კარგი სიახლე შესახებ გიამბოთ. თუ გსურთ ხარისხიანი ამერიკული საკვები დანამატების შეძენა ხელსაყრელ ფასად, სპეციალურად ჩემი გამომწერებისთვის შეიქმნა ტელეგრამის დახურული ჯგუფი, სადაც ყოველდღიურ რეჟიმში შეგიძლიათ მიიღოთ ძალიან მაგარი შეთავაზებები სხვადასხვა სპორტულ საკვებ დანამატებზე. ასე რომ აუცილებლად დაემატეთ ჯგუფში და ისარგებლეთ ხელსაყრელი ფასებით. ტელეგრამ არხის ფულს იხილავთ აღწერაში. ეხლა კი მოდით გავაგრძელოთ. კრეატინის მიღების ორი ძალიან ეფექტური ვარიანტი არსებობს. პირველი ვარიანტია, როდესაც ჩვენ ვიღებთ კრეატინს ყოველდღიურად 5 გრამის ოდენობით 2 თვის განმავლობაში, დაახლოებით 10 დღის შემდეგ ჩვენი ორგანიზმი ეტაპობრივად შეივსება საკმარის რაოდენობის კრეატინით. მეორე ვარიანტია უკვე ჩატვირთვით. ამ შემთხვევაში ჩვენ 5 დღის განმავლობაში ყოველდღიურად ვიღებთ 20 გრამ კრეატინს, 20 გრამი კრეატინი უნდა გავყოთ 4 პორციად და მივიღოთ მთელი დღის განმავლობაში, ანუ 5-5 გრამები. ჯამში ჩვენ სწრაფად გვეზრდება კრეატინის რაოდენობა ორგანიზმში და ამის შემდეგ გადავდივართ ჩვეულებრივ რეჟიმზე და ვიღებთ 5 გრამს დღის განმავლობაში 6 კვირის ვადით. როგორც წესი ორივე ვარიანტი იმუშავებს, მაგრამ პროფესიონალები გვირჩევენ მეორე ვარიანტს ჩატვირთვით და ამას იმით ხსნიან, რომ ასე უფრო სწრაფად ვიგრძნოთ დანამატის მუშაობას. კრეატინის მიღება კიდევ უფრო ეფექტური რომ გახდეს, როგორც პროფესიონალები გვირჩევენ, კარგია მისი მიღება კბილთან ერთად. ანუ შეგვიძლია ჯანსაღი ფრეშ წვენები დავწუროთ და მასთან ერთად მივიღოთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აქტიურად გამომუშავდება ინსულინი. ინსულინი კი, როგორც მოგვეხსენება, სატრანსპორტო როლის შემსრულებელია კრეატინისთვის, ამიტომ მისი დალევა კბილთან ერთად უფრო ეფექტური იქნება. კიდევ ერთი მომენტია, თუ როდის არის იდეალური კრეატინის მიღება, ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კვლევა ჩატარებულა და შედეგი იყო ასეთი. კრეატინის მიღება ვარჯიშის შემდეგ უფრო ეფექტური აღმოჩნდა, ვიდრე მისი მიღება ვარჯიშამდე, ასე რომ ეს ინფორმაციაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ.
ამ ვიდეოში ძალიან ბევრი დადებითი ინფორმაცია გაჟღერდა კრეატინის მიმართულებით. ეხლა კი მინდა ვისაუბრო ორ რამეზე, რაზეც წარმოებულებს არ უყვართ საუბარი. პირველი ეს არის, რომ კრეატინმა შეიძლება ჩვენ შემთხვევაში არ იმუშაოს. ეს იმათანაა დაკავშირებული, რომ ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ზოგიერთი ადამიანის კრეატინის დონე ბუნებრივად იმდენად მაღალია, რომ მათ ეს უბრალოდ არ ჭირდება. ამ დროს შეიძლება უბრალოდ ვიგრძნოთ მცირე შრომის უნარიანობის გაზრდა და მორჩა. ამით დამთავრდება. მეორე ის არის, რომ კრეატინის მოხმარების დროს, როდესაც ვიმატებთ კუნთოვან მასას და ზოგადად მასას, მისი მიღების დასრულების შემდეგ მას მოყვება მცირეოდენი კლება. კრეატინს აქვს ესეთი ჩვევა, რომ ის აკავებს წყალს ორგანიზმში და წონის მატება გარკვეულწილად ამის ხარჯზეც ხდება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ მივატოვებთ კრეატინის მიღებას, წყალი ეტაპობრივად გაედინება. საბოლოო ჯამში კი უნდა გვახსოვდეს, რომ კრეატინი ეს არის ერთ-ერთი რგოლი საერთო პროგრესში და ის მთლიანად ვერ შეგვიცვლის სწორკვებას და სწორად დაგეგმილ სავარჩო გეგმას. მაგრამ როდესაც ყველაფერს ვაკეთებ სწორად, კრეატინი რა თქმა უნდა გააძლიერებს ამ ეფექტს. მეგობრებო, თუ მანამდეც გამოგიყენებიათ კრეატინი, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, როგორი შედეგი მიიღეთ, რამდენად კმაყოფილი ხართ მისი გამოყენებით, გაიზარდა თუ არა ძალისმიერი მაჩვენებლები, გამძლეობა და ასე შემდეგ. დღეისათვის სულ ეს იყო. აღწერაში მითითებულია Telegram არხი, სადაც ძალიან ხელსაყრელ ფასებში შეგიძლიათ შეიძინოთ სპორტული საკვები დანამატები, რომელთა რაოდენობაც ლიმიტირებულია მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის, ასე რომ აუცილებლად დაემატეთ ამ Telegram არხში, ისარგებლეთ და გაეცანით სხვადასხვა შეთავაზებებს. მე კი დროებით გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ.